მოგესალმებით შემართულებულო მაყურებლებო, დღეს ნწარავდით INSANEGG GG-ს გიორგისთან ერთად. მოგესალმებით, და მოკლედ მეგობრებო, დღეს ვითამაშებთ რაღაცებს ვიცხმოთავთ ამ საიტზე და შეგახსენებთ ჩემს პრომო კოდს სასტავი, აუცილებლად გამოიყენეთ Irakli 100%-იანი და Irakli 30 სასტავი. შემდეგ შეიძლება 30% დაგერიცხებათ. მოდი ახლა ჩვენ დიო. აჰა. აქ ვითამაშოთ აქ. ეგ რა, საერთოდ. რაში? აკ რულეტკა გევასება შენ ესფერები მოდი ახლა ჩვენ ვიყიდოთ $25-იანი რამე გიო ხო $500 გვაქვს ბალანსი სულ რა ძალიან კარგი ან $50-იანი რამე ვიყიდოთ აგათ აი ეს cloud9-ის ოპა ეგა ესაც ვიყიდოთ ეგ აჰა ესენი ვიყიდოთ დაგვჭა $300 ეს ძალი იყიდა Irakli რამე $200 $150-იანი. $100-იანი. აი ეს. Irakli. ერთა მოვიდა შავი. ხო. ერთა მოვიდა წითელი. წესი და რიგი წითელი უნდა მოვიდეს მართლა. 14X-ი ვაფშე არ მოსულა, წითელია ბიჭო. აჰა. შვენიერია. შენი ასეც ვითომ? მოდი, შავზე ვცადოთ. თემაზე წითელია. წითელია, რამდენი დავდო მითხარ? აღა ეხლა ცერცერკი ხვარ. დავდებ რა გინდა თუ გინდა შენს. აი 22 მეორეზე დავდოთ. ვაიმე, ხო მიდი რა. მიდი რა შავი მოიდანე. ვაიმე, გული მწვანია ბიჭო. გადადი. გადადი შე, მართალი ხარ გიორგი. რამდენს სადავდო ხარ მიწა, შენ გიჯერებ კაროჩი, აი $100 ძებ. 100 არა, ბევრია ბიჭო. შენ გიჯერებ, $100 ძებ გიო. ჩემი აზრით შავი უნდა იყოს, მაგრამ დაველოდოთ. მოდი, მოდი შავი, მოდი. აუ რა გულია, დადო ბიჭო. თოთო 15X-ი დავდე ბიჭო. მოდი. იგი გიო ისი ხარტო ეხლა კაროჩი გიო მე ვეთამაშები ეხლა $25-ით მოდი 14X-ა და შენ აი ნებისმიერ არჩი ოღონდ აი 14X-ი დავდე მე შენ ეხლა არჩი რომელი გინდა $50 უშვებ თემი ასეთ იქნება წითელი აა უბრალოდ ადრე უნდა გითქვი გიო ვეღარ მოვასწარი არა უშვებ მაგის ერთად დავდეთ 14X-ია ბიჭო აი ბიჭო რა დააკლო ერთი ფერით გადადი რა ჩემი გადადი რა იო? ასეთყვი? ჩვენ ძალიან აურია და რა ვიცი. შავი. წითელი ისეო? შავი? შეიძლება წითელი. წითელი შავი. წითელი. მოვასწარე დავდე იცოდე გიორგი. მოვასწარე დავდე. შენ თუ ეს გამოიცანი? ვერ გა. შავია, ხოდი. ეგრე გააყოლა ბიჭო. 14X ეს ბოლო დადება. აუ შეგვიძლია ბიჭო რა. შავი? ვითომ ეგრე გააყოლებს ისე? თქვი. დაანები. რა თქვა ეს ძაი, რა? დაანები. ბიჭო, ერთი 14X და აი ხო შეიძლება დავინახო რა. ხო შეიძლება რა. ერთი 14X დამანახე რა. ბრატ. ეგრე. რა სიტყვიაო? წელს დადიმაგის ბაბოს არ დავიჯერდებია ყოლებს. აი მე ვერ მოვასწარე. არა უშავს. ვერ მოვასწარე. 14X-ი დავდე. ხო, მაგრა დაატრია. წითელია ბიჭო. გიო. მოდი, ფერებს შევერწამი გიო. სამი. აბა, $50 ფერი. გამოვიშვები. რატო? ა ყველა ჩაიწოთ, მაო. შენ თქვი. აი ეს აქ დაჭდა. დაჭდა აქ. ჰა? დაჭიქია. დაუბაბანოთ. სამო. $72 ვიგებთ. $50-დან. ყველა გადავჭთ ბიჭო. ეგა. გიო, ფერი აირჩიე გიო. ფერი აირჩიო. ამ მომწანი აირჩია. დაუში რაც გინდა, ჰა? აი, აი. არა, გინდა მომაკრა. და ისინი გადარჩნენ ბიჭო. გიო. აჰა. გაუჩი. წანე. აი ეს. აა დავდე. პირველი ჩვენ ჩავარდი ბიჭო. თუ ყველა ჩავარდა, ნახე ეს ორი გადარჩა ბიჭო. დაუშვებ, დაუშვებ. აა ყველა ყველა ერთად დავძივარდი. ჩავიწვევი თუ მოიჭველი. აგე. რა ბიჭო. ხო გითხარი ბიჭო. მოიწოდე ეს. ეს გავყიდოს, მაო. ოპას $250 გვაქვს. აჰა.
დათმასი კი ვეში. ორი წავედი ესე. გადოთ რა, მიდი. გაუფში მიდი. მიდი გთხოვ რა. არ ჩაიწვა რა. წამოდი, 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 წამოდი. ორი მოიდა. $50, ბიჭო. მოდი. ეს შევინახოთ, ეს გავიტანოთ, გივა უცლებად დიდი რა. ეს გავყიდოთ. და ამით ჩვენ შეგვიძლია ვიყიდოთ $50. $25 შენ $50-იანები ვიყიდოთ. ხო. ახი ახლა მოიტანა გივა შეხედე. კიდე შევიდოთ, შევიდოთ $50 ეგრე. არა. კაი, მე შეიძლება შევჭერდა დავდებ. კივა და მე ჩემს დადე, შენ ვერ ისადაც კიდე ეგ დადე ჩემო ძმაო. ეხლა უყურე, ეხლა დააკვირდი შენ. უყურე, დააკვირდი. შავი უცებ? აი მე. დაუფიცი მიდი, ციტელზე გაუფი მიდი აქ. გიორგი. ციტლები ნახე, საერთოდ. დაუფი ციტელია. ციტელი თუ შავი გიო? ციტელია. ბოლო დადება. ციტელია უეჭველი. აი 100%-იანი ციტელია ძმა. აი მეგობრებო, გავიია და ირაკლი უყურეთ და ისწავლე. მოკლედ ბიჭები, გავყიდე ის დიგლი და აი ეს M4-ი დამევას და ამ M4-ს გავიდა რა. აი ეს M4-ი მინდა აუცილებლად. თან ძალიან ლამაზია, თან სტაბშაკი არის. როგორც ხედავთ ბიჭები, წამოვიდა ჩვენი M4-ი და ნახოთ მერე როგორი მინიმალი არის. იმედია, აი ფლოტი იქნება. მოგვივიდა ჩვენი M4-ი ბიჭები და მივიღოთ ამ ნემთაგიც აქვს შვენიერია აბა თქვენიც ბიჭები დროებით